გამარჯობათ ბავშვებო. მოგესალმებით. დღეს ჩვენ გაგაცნობთ ცხოველებს და გაგაცნობთ თუ რომელ ცხოველს რა საჭმელი უყვარს. ბავშვებო, ნახეთ მარიას როგორი ბეჭედი აქვს, გოჭი პეპის ბეჭედი. მარია, გაიკეთე თითზე. რომელ თითზე გაიკეთე? მაღაზე გაიკეთე. ანახე ბავშვებს. აჩა. ბავშვებო, აქ ჩვენ გვაქვს საჭმელები. აბა თუ გამოიცნობთ რომელი რა საჭმელია? აბა ეს იცით რა არის? ეს არის სტაფილო. ეს ხორცი. აქ პატარა ბანანი გვაქვს. ყველი, ბალახი და თაფლი. ეს ყველაფერი კი იმისთვის არის, რომ განახოთ რომელი საჭმელი უყვარს ამა თუ იმ ცხოველს განსაკუთრებულად. ეხა ჩვენსკენ მოემართება დინოზავრი. ამ დინოზავრს ბავშვებო ჰქვია ბრონქოზავრი. ნათვალიერად ნახეთ როგორი გრძელი კისერი აქვს. გრძელი კისერი იმისთვის აქვს, რომ ფოთლებს მიცვლეს მაღალ ხეებზე. ბრონქოზავრს ძალიან უყვარს ფოთლებისა და ბალახეულობის ჭამა. ეხლა ჩვენ ბრონქოზავრს უნდა ვაჭამოთ. აი ეს ბალახები აქ რომ გვაქვს. მარია, აჭამე ბალახი ბრონქოზავრს. შეჭამე ბრონქოზავრო, ალბათ მშიერი ხარ ძალიან. ნამ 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 ნამ. ოჩა. ბრონქოზავრო, შენ ძალიან კეთილი დინოზავრი ხარ. ჩვენ ვიცით, რომ შენი ოჯახი ძალიან გიყვარს და საერთოდ არ ემტერები სხვა ჯიშის დინოზავრებს. ეხლა შენ აქ დადექი და იცი ვინ უნდა გაგაცნოთ? შენ რომ გემტერება, ტირანოზავრი. მოდის ტირანოზავრი. მარია, ბალახი დავაბრუნოთ თავის ადგილას. ბავშვებო, მოდის ტირანოზავრი ნახეთ რა საშიშია. ნახეთ ბავშვებო როგორი პირი აქვს. ნახეთ, ნახეთ, ნახეთ. მარია, გეშინია? არც მე არ მეშინია. ბავშვებო, თქვენც არ შეგეშინდეთ. დინოზავრები ისე უკვე გადაშენდნენ. თუმცა ძალიან საინტერესოა მათი გაცნობა მაინც ახლოდან. ნახეთ, რო ფხალა კუდი აქვს ბავშვებო. ეს არის ფეხები, ეს პატარა კიდურები ხელების. დიდი კბილები აქვს. დინოზავრს ძალიან უყვარს ხორცის ჭამა. მარია, აჭამე დინოზავრს ხორცი. ნახეთ, ჩვენ აქ პატარა კვერცხი გვაქვს. უი, ეს კვერცხი რისთვის არის? ამ კვერცხიდან უცებ ამოხტება. პატარა დინოზავრი მარია. ეს დინოზავრი არის დიდი ტირანოზავრის შვილი, პატარა ტირანოზავრი. ნამ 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 ნამ. ორივე ხორცი შეჭამეს. პატარა ტირანოზავრები როცა დაიბადებიან, ზუზუს კი არ წოვენ, ან სოსკას კი არ იდებენ, პირდაპირ ხორცის ჭამას იწყებენ ბავშვებო. ტირანოზავრო, ჩვენ ვიცით, რომ შენ საშიში ხარ, მაგრამ ჩვენ შენი აღარ გვეშინია. ეხლა აქ დასკუპდი. შენი შვილიც დაისკუპე გვერდით. ვეხმა როგორ იცის მარია? ო, ღრიალებს ხო? ჩვენ რავასწავლეთ ბავშვებს ჩვენი ვიდეოდან, გახსოვთ? ვეფხვის შვილს ჰქვია ბოკვერი ბავშვებო. ალბათ უკვე ნახეთ ის ვიდეო, სადაც ზუსტად ამას გეუბნებით. მარია, ვეფხვს აჭამე ახლა შენ ხორცი? არშია ვეფხვს. აა, ეტყობა არშია. ისე ვეფხვსაც ხორცი უყვარს, ალბათ უკვე იცით ბავშვებო. ნახეთ, აბა თუ გამოიცნობთ ესენი რა ცხოველები არიან. ესენი არიან ლომები ბავშვებო. ოღონდ ნახეთ, ფაფარი რომელსაც აქვს თეთრს და ყავისფერს, ესენი არიან მამალი ლომები. მაგრამ აი ეს არის დედალი ლომი. ლომებზე ერთ საინტერესო ინფორმაციას გეტყვით. ნადირობენ მხოლოდ დედალი ლომები და შემდეგ ნადავს მიირთმევენ პირველ რიგში მამალი ლომები ბავშვებო. დედა, ახლა ვეფხვსაც და ჩვენს ლომებსაც ერთად ვაჭამოთ ხორცი მარია. ნამ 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 ნამ. ვაჭამე მარია შიად.
კარგი, არ უნდა თამაში ხარ? მარიას არ უყვარს ხორცი და გონია რომ ცხოველებიც არ შეჭამენ. ხო, მარია? ხორცი უყვართ ცხოველებს შენგან განსხვავებით. ახლა ვინ მოდის? რომელი ცხოველი მობაჭბაჭებს? ბომ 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 ბომ. ეს რა ცხოველია ბავშვებო? მარია რა ცხოველია? დათვი. დათმა როგორ იცის ღრიალი მარია? ეგრე იცის ღრიალი მარია? ბომ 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 ბომ. აი ასე დაამეგობრა მარიან ვეფხვი და დათვი. ეხლა ჩვენთან ჩვენსკენ მოიმართება მელია თუ არა? მგელი, მგელი მოემართება ჩვენსკენ. ცხოველებო, თქვენ აქ დაგველოდეთ, მანამ თქვენს მეგობრებს გაგაცნობთ. აქ იყავით. აა, ფაფარიანო, მამალო, ლომო, შენც აქ იყავი? დათუნია, შენც აქ იყავი? მარია, დათუნიას თაფლი აჭამე? დათუნია, სულ დაგვავიწყდა რომ შენ თაფლი გიყვარს. მოდი მობაჭბაჭდი ჩვენთან. მარიამ თაფლი უნდა გაჭამოს. აჭამე მარია თაფლი დათუნიას, აჭამე. ნიამ ნიამ ნიამ, ძალიან მშია მარია, მაჭამე თაფლი. ნიამ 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 ნიამ. ნამ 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 ნამ. რა კარგია თაფლი? მე თაფლი მიყვარს კიდე, გარეული ცხალი მიყვარს. იგივე პანტო. კიდევ მიყვარს გარეული ვაშლი, მაჟალო. თუმცა თაფლი ყველაზე მეტად მიყვარს და კიდე ხორცი. ვიცით თათუნია, ვიცით. შეგიძლია ახლა მანდ გაჩერდეთ დაგველოდო? აია. ნახეთ ბავშვებო. ვინ მოდის აქ? ვინ მოიპარება აქეთ? ეს იცით რა ცხოველია ბავშვებო? არა, არა, მგელს არ უყვარს თაფლი მარია. ეს არის მგელი, მგელმა როგორ იცის ყმუილი? მართალი ხარ? აუ, და ესე თავი მაღლა უნდა აწიოს, ხო, ბოლოს? აბა, ნამ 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 ნამ. ხორცი ძალიან გემრიელია. ნამ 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 ნამ. ნამ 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 ნამ. იგი მაძლევს ბავშვი კიდე მინდა კიდე. ნამ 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 ნამ. ნამ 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 ნამ. მარია, ძალიან დიდი მადლობა, რომ ხორცი დამახვედრე. კიდე მოვალ ხოლმე შენთან. წავალ ახლა იქ დავდგები ჩემს მეგობრებთან. თქვენთო გამოიცნობთ, რა ცხოველია ეს, ბავშვებო? შავი არის და მტაცებელი. მასაც ძალიან უყვარს ხორცი. ეს არის პანტერა. პანტერა მგონი მაუგლიდანაც გახსოვთ. მოდი პანტერა, შეჭამე ხორცი შენს. ნამ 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 ნამ. ნამ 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 ნამ. ნამ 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 ნამ. დიდი მადლობა. არაფერს პანტერა. წავალ ახლა იქ დავდგები მგლის გვერდით. წადი პანტერა, წადი. ცხოველი მოვიდა ჩვენთან. გამოიცანი მარია. ნიანგი, ეს არის ნიანგი მარია. ნიანგი ცხოვრობს წყალში ბავშვებო, თუმცა ხმელეთზე სიარულით შეუძლია. და მასაც ხორცი უყვარს ძალიან. ნამ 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 ნამ. ნამ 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 ნამ. ეხა ჩვენი ნიანგი წავიდა, წავიდა ხმელეთიდან, გადავიდა და წყალში ავიდა. ჩახტა წყალში. ო, რაღაცა ამ წყალში ვერ ვეტევი მარია, უფრო დიდი წყალი მჭირდება. საიდან მოგიტანოთ ნიანგო უფრო დიდი წყალი? ერთი წუთით დაგველოდე მაშინ. აჰა ნიანგო, უფრო დიდი წყალი. ამ დიდ წყალში ბავშვებო ცხოვრობს ზვიგენიც. მარია, ბავშვებო, გადაწყვეტა ყველა ცხოველი აბანაოს.
ვეგენთან და ნიანგთან ერთად ჩასვას სხვა ცხოველებიც, რომლებიც სინამდვილეში წყალში არ ცხოვრობენ. ჩვენ კი აქ დაგვრჩა საჭმელები, ბავშვებო, რომლებიც არავის არ უჭამია და ეხლა მოგოსყუსდებიან ჩვენთან ის ცხოველები, რომლებსაც ზუსტად ესენი უყვართ. მაიმუნს ძალიან უყვარს ბანანის ჭამა. ჩვენ დაგავხედეთ მაიმუნო პატარა ბანანი, რომ მიირთვა. ნამ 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 ნამ. მადლობა, მადლობა. ინა მარიო მაიმუნი. უნდა აბანაო. ეხლა კამეჩი მოვიდა ჩვენთან. კამეჩო, შენ ბალახი დაგახვედრეთ. მიირთვი. ნამ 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 ნამ. მეც მიყვარს ბალახი, მეც მიყვარს. ნამ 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 ნამ. მარია, შეიძლება ჩვენც ვიჭყუმპალაოთ შენთან? შეიძლება, მარია. რა კარგია ბანაობა, რამდენი ხანია არ გვიბანავია. ნამ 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 ნამ. ბავშვებო, ეს არის ზებრა და ზებრასაც უყვარს ფოთლებისა და ბალახეულობის ჭამა. ნამ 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 ნამ. ნახეთ ზებრას შავ-თეთრი ზოლები აქვს, ბავშვებო. წავედი, მეც დასაბანი ვარ. სინამდვილეში ასე არ ბანაობენ ზებრები. აქეთ კი მოვიდა აქლემი. აქლემს ორი კუზი აქვს. ნამ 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 ნამ. მეც მიყვარს ფოთლები და ბალახეულობა. ნამ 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 ნამ. მოვდივარ მარია, მოვდივარ. ფეხი მტკივა და ცოტა ყოჭლო. ბავშვებო, იცით ეს რა ცხოველია? ეს არის კენგურუ. კენგურუს მუცელთან აქვს ჩანთა, სადაც თავის შვილს ჩაისვავს და შემდეგ ერთად დახტუნავს. ძელ მანძილზე დახტუნავს და ასე გადაადგილდება. კენგურუსაც უყვარს ბალახეულობა. ნამ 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 ნამ. კენგურუც არის ძუძუმწოვარი და ახლა მასაც ვაბანავებთ როგორც სხვა ცხოველებს. აგა, ეხლა ჩვენ რო დაგვრჩა აქ სტაფილო, ეს სტაფილო რომელ ცხოველს უყვარს ძალიან? ვინ გამოიცნობს? კურდღელი, ბავშვებო. კურდღელს უყვარს სტაფილო, ხომ ასეა? მეთანხმები? კურდღელი, აიქციე კურდღელო ეხლა, რომელი სტაფილო მინდა? დიდი სტაფილო მინდა, დიდი. ნამ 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 ნამ. რა კარგია, რა კარგია. დიდი მადლობა. არაფერს კურდღელო, რის იმადლობა. ნამ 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 ნამ. გადავხტები ეხლა იქით. სკუპ, სკუპ. ორი ყური მაქვს, ბავშვებო, ნახეთ? მე ძალიან საყვარელი კურდღელი ვარ. დაგვრჩა ყველის ნაჭერი. ძალიან გემრიელი. თქვენ მიყვართ ყველი? აი, თაგუნიას კი ძალიან უყვარს. თაგუნია გინდა ხო ყველი? რა თქმა უნდა მინდა. ნამ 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 ნამ. დიდი მადლობა. კარგად თაგუნია, არაფერს. მარია, აბანავე ყველა ცხოველი. გამშრალე? ოჩა მარია. ყველა ცხოველი აქ არის, რომელიც თქვენ უკვე გაგაცანით. ხო ბავშვებს? კარგად ბავშვებო, მომავალ შეხვედრამდე დაგიბრუნდებით დინოზავრების საინტერესო ვიდეოთი. დროებით.